გენდერული თანასწორობა და სტერეოტიპები ქართულ მწერლობაში. ოზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ქალები რეგიონის განვითარებისთვის ორგანიზებით სემინარი გაიმართა. Საუბრობდა მოქმედებთ გენდერული ძალადობის დასაძლევად ფარგლებში ფილოლოგმა თეონა ბექიშვილა მიმოიხილა ქართული ლიტერატურა გენდერის ჭრილში. ეს ლიტერატურა ისწავლება სკოლებში და მნიშვნელოვანია იმ გენდერული ასპექტების განხილვა, რაც ამას თანსდევს ხოლმე. Seminars ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგები ესწრებოდნენ. Სწორედ მათი დიდი მიღწევა იქნება ის, რომ მოსწავლეებს სწორად დაანახონ ის სტერეოტიპები, რაც მრავლად არის ამ კუთხით. რა სტერეოტიპებს ხვდებიან ქართველი მოსწავლეები ქართულ ლიტერატურაში, როგორია კონტექსტი, რამდენად ხდება ისტორიული კონტექსტის გააზრება და რამდენად ადეკვატურად ისწავლება ქართული ლიტერატურა გენდერის ჭრილში და ასევე რამდენად არის დაცული გენდერული ბალანსი დაცული ლიტერატურის სწავლების. ასე ძირითადად ეს არის თემები, რომელსაც ჩვენი სემინარის ფარგლებში შევეხებით ამ ორი დღის განმავლობაში. ეს სემინარი იმით არის საინტერესო, რომ სწორედ მოზარდებში ყალიბდება ეს სტერეოტიპები, რომელიც გარკვეულ კონტექსტში და გარკვეულ დროში შეიძლება იყოს გამართლებული, თუმცა დღეს კონტექსტი მოკლებულია. ამიტომ ეს გენდერული ძალადობას ხშირად ვაწყდებით ხოლმე და ამ პრობლემას და გამწლავებას ძირითადად ხდებათ, უნდა ხდებოდეს მშობლები და პედაგოგებიდან. სწორედ ამიტომ ავარჩიეთ სამიზნე ჯგუფად ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგები, რადგანაც მათ სწორად დაანახოთ მოზარდებს ის სტერეოტიპები, რითაც ფაქტიურად იკვებებიან დღეს. სემინარები საუბრობდა მოქმედებთ გენდერული ძალადობის დასაძლევად ფარგლებში ჩატარდა და მას ორგანიზებას ქალები რეგიონის განვითარებისთვის უწევდა.